მიდი, ჰაი. ჰაი! დღეს ვთამაშობთ ჩვენ Brookhavens. მოკლედ და ახლა Brookhavens ვთამაშობთ და მოკლედ ახლა შეგვიძლია რომ ვითამაშოთ საშიში რაღაც. ეს არის part 1, საშიში სახლი ვიპოვეთ. და იქ ვრჩებით ჩვენ და ანუ ახლა ვრჩებით აი ამ სახლში. მოკლედ გამარჯობა! არ გესუგებრებო. მოკლედ ახლა შევდივართ ჯერ დავთვალე სახლი. ვაიმე, ეს რანაირია, აქ გადავიდეს. აქ უფრო შესასვლელია. და ერთი საიდუმლო ოთახები ვიცით. აი აქ როა ხვალ, შემდეგ აქ შეგიძლია რომ იყოს საიდუმლო ოთახი. შენ იცი რა საიდუმლო ოთახია? მე ვალ აქ. ხო, ვიცი, ეგ საიდუმლო არ იცოდი? Oh what? არ იცოდი? მოკლედ, კარგი, ეს არის მეგობრებო. ეხლა მოგიყვებით აი ამ თოჯინის ამბას. მუჩ მუჩ მუჩ, აი ამ თოჯინის ამბას მოგიყვები. აი მოკლედ, მე რო ვიყავი, აი მოკლედ მეგობრებო. ახლა ამ თოჯინის ამბას მოგიყვებთ. ანუ ერთხელ, ანუ მე ანუ გუშინ წინის მერე რო ვიყავი რუხანელში შემოსული, რაღაც დახვდა და ესეთი დიდი თოჯინა იყო, ძალიან დიდი და ნამდვილი. და რაღაც ანუ მანდატურები იყვნენ თუ რაღაც უცხოპლანეტელები ხო და მერე ანუ ეს თოჯინა შემხვდა და ასე ამბობენ ჩარლი where are you? ასე ამბობდნენ. ორი წუთის წინ რო ვიყავი შემოსული რობლოქსში ზუსტად. ანა, წადივარ, ეგ უფრო საშიში. კაი, კაი, მოდი ეს არის მეგობრებო თოჯინის სარკე, ეს არის თოჯინის სათამაშოები. მოკლედ ეს არის თოჯინის სად ხარ? ნახე, ეგ მინდა. და ნახა სად ჩვენ აი მე ბროჰემში მინდა ვიღებ. მოკლედ მეგობრებო, ესეთი ტუალეტის ქახანდია, მოკლედ ესეთი უდი წესი ხო, უდი წესი. სარკე ნუ ნორმალურია, მაგრამ ხელები როგორ უნდა დაიბანო? გუგუ გაგა ვიცი, მაგრამ მაგას ახლა ნახე ეს მინდოდა ეს. მერე აა ეგ დაგჯოინდები მერე მეც. კაი, მოიცა გადავღებ მეგობრებო, მოკლედ ახლა დავუშვი მარტო, იმიტომ გამოვიდა ჩემ მეგობრებს. მითომ მე ვთამაშობ საშიში. აა მე მეგობრებო. მოდით. მოკლედ, ხალხო ჩავიცვათ და გავიდეთ. ანუ მეგობრებო, ახლა გახსოვთ 2 წუთის წინ რო ვიყავით კაფეში. პოლიცია მოგვძევდა და მე რო არ დაგვეჭირა, გამოვედით ამ ტყეში მოკლედ და ახლა ვიღოთ. წავიდეთ, უკვე წავიდეთ კაფეში წავიდეთ ახლა. დამიჯანგი. მოკლედ მეგობრებო, ეს არის სულ და ეს არის სულ და სულ. ახლა უნდა წავიდე და იმიტომ რომ მე ვითამაშო სხვა თამაში.